Poiraz 14 septembrie, საქართველოს საპატრიარქოში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილიამ მეორემ ვატიკანის საგარეო საქმეთა მინისტრს, მის მაღალყოვლადო სამღვდელოესობას დომინიკ მამბერტს უმასპინძლა, რომელიც საქართველოში საგარეო საქმეთა სამინისტროს მოწვევით დელეგაციასთან ერთად რამდენიმე დღიანი ოფიციალური ვიზიტით იმყოფება. Შეხვედრისას უწმინდესმა და უნეტარესმა პატრიარქმა გაიხსენა რომის პაპის იოანე პავლე მეორის მიერ 2001 წელს საქართველოში ვიზიტის დროს წარმოთქმული სიტყვები იმის შესახებ, რომ ჩვენი ქვეყნისა და რომის ეკლესიები დაარსებულია ქრისტეს ორი მოციქულის, ძმების პეტრესა და ანდრია პირველწოდებულის მიერ. გრძელდება ის ტრადიციული და ისტორიული ურთიერთობა, რომელიც პირველი საუკუნეებიდან ჩამოყალიბდა რომსა და საქართველოში. მე არ დამოიწყდება სიტყვები მისი უწმინდესობის, რომის პაპის იოანე პავლე მეორის, რომ ჩვენი ეკლესიები ძმების მიერ არის დაარსებული, პეტრესი და ანდრიას. ჩვენ მოხარული ვართ, რომ მოგეცათ საშუალება ჩამოგზავნით საქართველოში. ჩვენ ვღებულობთ მონაწილეობას დიალოგში. Რომის კათოლიკებს შორის. Oggi sviluppato ancora da Papa Francesco. Მე მინდა დაგიდასტუროთ, რომ დღევანდელი პაპი ფრანცისკი ასევე უდიდეს ძალისხმევას იჩენს იმისათვის, რომ არსებობდეს დიალოგი და მშვიდობიანი თანაცხოვრება მსოფლიოში არსებულ ეკლესიებს შორის. Შეხვედრაზე ხაზი გაესვა იმ ფაქტს, რომ უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე გახლავთ ერთადერთი მართლმადიდებელი პატრიარქი, რომელმაც კათოლიკური საგალობელი ავე მარია დაწერა. მოგვიანებით სტუმრებისთვის სწორედ ეს საგალობელი გაჟღერდა. მათ ასევე საშუალება ჰქონდათ დაეთვალიერებინათ უწმინდესის მიერ შესრულებული წმინდა კეთილმსახური მეფეების, თამარისა და ვახტანგ გორგასლის ხატები. Ჩვენ შორის იყოს ძმური კავშირი, თანამშრომლობა მეცნიერებაში, კულტურაში. Ჩვენ დიდად განვიცდით იმას, რაც ხდება ზოგიერთ ქვეყანაში, სადაც ბომბია. Და ჩვენ შევთხოვთ უფალს, რომ მალენ დავშვიდდეს მსოფლიო. შეხვედრის დასრულების შემდეგ სტუმრებს სიმბოლური საჩუქრები გადაეცათ. მსგავსი ტიპის შეხვედრები სხვადასხვა სარწმუნოებისა და ეროვნების ადამიანებს შორის მშვიდობიანი თანაცხოვრების ერთ-ერთი უმთავრესი გარანტია.